Cartulia Snevis Majority Deputatopis Candidate Irakli Alasani Azugdidis Mosakhloebastan Shekhvedrebs Kanagzobs da Matsoplis Ganvitarebis Miliardian Programas Atsnobs. Alasani Adges Sopel Traiasa da Qulishkaris Problemebs Gaetsno Umushevroba da Ganadgurebuli Gzebias Is Problemebia Romozets Adgilobrievebma Gaamakhviles Quratqeba. Matitkmit Samushao Adgilebis Arersebobis Gamo Akhalgazrdebis Sopels Tavebenda Samushaot Turketshi Midian. Mosakhloebis Ganzkhadebis Sopelshi Arersebobs Ambulatoria Gzebi Ganadgurebuli Aris Gamot Sasrapo Samedicino Dakhmarebis Mankanas Sopelshi Misasvrela საათ ნახევარი შეირდება. ადგილობრივები ამბობენ, რომ ხელისუფლება მხოლოდ წინა საარჩევნო დაპირებებს იძლევა და შემდეგ ამ დაპირებებს არ ასრულებს. ერი, რომელიც ქართველ ერთდროულობისგან, რომელმაც ჩვენ ვილაპარაკეთ იმ 1 მილიარდზე, რომელსაც ჩავდებთ სოფლის მეურნეობაში და გავმართავთ წელში სოფლის გლეხებს. ასევე ვისაუბრეთ ბიზნესის, მცირე საშუალო ბიზნესის განვითარებაზე, რომელშიც 100 მილიონს ჩადებს ქართული ოცნება, მოიზიდავს ინვესტიციას ზუგდიდის რაიონის ეკონომიკის ფეხზე წამოსაყენებლად. აქ რომ მოვდიოდით, ძალიან მწუხარე, საშინელი რეალობის კიდევ ერთხელ თვითმკვლელი გავხდით, ჩამოვიარეთ და დიდი რუსული ბაზა დავინახეთ ჩვენი მეორე მხარეს, ჩვენი აფხაზეთის მხარეს. მე მინდა უთხრა, რომ სწორედ ზუგდიდი გახდება ისტორიული ფუნქციის მატარებელი, ზუგდიდელები ჩვენი რაიონი, რომ იზმობა ისტორიული აღვადგინოთ ვაჭრობის, კომუნიკაციის, სხვადასხვა პროექტების გზით აფხაზებთან. ხალხი მიტოვებულია, უმუშევარია, არა გარბიან საზღვარგარეთ, აგერ თურქეთში არის ხალხი წასული და გვიგზავნიან პურის ფულს. ყველა ხო ხედავთ, ყოველ წუჩავ ამყოფოს ყველა ჩვენ მოხუცები კი არა ახალები. რო დავრეკოდა სხორმა, რო ჩამოვიდეს სათნახევარ უნდა შხორიდა, რო გადავა იმის შემდეგ და სათნახევარში კი არა და ნახევარსაც ჩიქე მოკდება კაცი, ვერ მოგვისრებთ მაგ.